საქმასაც დაგიჭირდა, საქართველოსი ცხოვრებასაც დაგიჭირდა. მე ვარ ცხრაშვილის мама, გაიგე? არ მიგეთ თქვენი იდეები. წადით იმ სახელმწიფოებში, სადაც მიღებულია კანონები, გაიგე? საქართველოს დაწახვა. ანუ მე ამ ქვეყნის, იმიტომ რომ მე ჩემ ცხრაშვილს ვარ და ქვეყნის მოქალაქე. რა დაგუბავ ჩემ ცხრაშვილს და? მე ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ, ჩვენ არ ვეთქვა. მე ამას ვიზახი საქართველოს გასა. შუბლებს დაგიჭირდა. ანუ საქართველოს დაწახვა. ჩემ შუბლებს არ დაგუბავ. შუბლებს დაგიჭირდა. დედას გიტირ, რას ლაპარაკობ? ძალიან მაგრაც არის ამ ქვეყანაში სტალინური პოლიტიკა გავხსნა. სტალინს და იმას, სტალინ კაცი იყო ზარგვაიგელი. აბსალ, რა თქმა უნდა, პატრიარქმოს დავით. კაცი იყო. პატრიარქს დაანებე თავი ახლა ჯიგატო. ენა არამე იყო. პატრიარქს ახლა. პატრიარქზე მოახსენე. ამ შენი შეიძლება. გაგახჭობ შენ ნაბოზორს. უწმინდეს მოახსენე. პროვოკაციაზე ნუ მოდიხარ მოდიხარ მართლა მე მოდი ვარ ბიჭო პროვოკაციაზე სულელი ხო არა ხარ შენ მე მოდი ვარ თურმე პროვოკაციაზე ძალიან ხო პროვოკაციაზე ვინ მოდის პროვოკაციაზე ბიჭო ვერულას ხო პროვოკაციაზე ვიცა მოა ერთი საქართველოსი და წყნარად იყავიცი ყველა მერე შვილი რო გეძება ვიღა ტიტერესტის გამოიჭი სიცხვილია შუბელა გასი დაშუბა მამოიქცა რო გატიდა და ისა საერთოდ სხვა რამ არის როდესაც ადამიანი დაუჭერს სხვა შვილს ვესტრებოდი სამაში ხელოვნური გზის განაყოფა სხვა ამბავია. სიჯარებაში არ უხსენებია. არა, არ უთქვამს რომ პრობლემატურები არიან. პრობლემატურია, კი. კვლევაც ამას აკეთებს. ისიც რა არის ხელოვნური განაყოფა? და წაკითხული მაქვს. სხვა სხვა სახის ხელოვნური განაყოფა არსებობს. არის მათ შორის სიჯარაში, როდესაც ნაყოფებში რატომე დავაპირებ? მოიცადეთ. დავაპირებ. ვინ მოგცა უკლება რომ პატრიარქი გაგაჩნდა? სხვა ერთი წამი. არა, არ გიყვარს. რა ზრ საფინა? აი ვინ? მე ამ ფოტოს მოქალაქე ვარ. საპატრიარქო ფინანსდება ჩემი თანხები, ჩემი გადასახადები. შენ რომელი თანხა გადაიხადე? მე შენ მოგხსენ რას იხდი? სად მუშაობ? თქვენ ხართ არასამთავრობო ბოებიც. შენ უმრავლესობა უბრალოდ ისეთი ქვეყნები და რომლებსაც უდან მართლმადიდებლების დისკრიმინ. ვერ მოი, რა მართლმადიდებელი ხარ და პატრიარქს გაკიცხავ შენ ხარ მართლმადიდებელი? ერთი გურჩიანია მართლმადიდებელი. გეჭუბები? შენ მართლმადიდებელი? სულიერ მამას შეურაცხყოფა. ე, მართლმადიდებელია, რა გინდა? ერთი კითხვა მაქვს კიდე, რომელიც ძალიან მაწონს. როდესაც ლაშქრობენ ესე ძალიან ხაზგასმით მეცნიერული პროგრესის წინააღმდეგ, თვითონ ჩვენი დაფინანსებული თანხებით, რატომ დადიან საზღვარგარეთ და უარს არ ამბობენ ძურად ღირებულ კლინიკებში სამედიცინო მომსახურებაზე? ქართველებს მოუწოდებენ, რომ თურმე მათ უარი უნდა თქვან მშობლის ალტერნატიული მეთოდებით. ეს არის ძალიან მშვიდობიანი პროტესტი, ჩვენ ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები და გვაქვს უფლება, რომ თუნდაც პატრიარქის წინააღმდეგ გამოვიდეთ და გამოხატოთ ჩვენი. 7 წელი შვილი არ ყავს, ელოცა ცოლბაც, მარმას და მიეცეს, სამი შვილის მამა ვარ. ეს რა პლაკატები ჩვენს? ავი დაანებეთ ვისაც რასულ ენას და იჭერს ხელში. დიდად მე რა გიდა საპატრიარქოს და? სადაც მინდა იგავდები თავისუფალი ხალხი. როცა რომ არ ხო? რატომ ახო თქვენ აზრებს თავზე? არ შემოიხვია ხალბატონ, არ შემო არ ჭირდება შენი აზრები. ხარ წინააღმდეგი, იქავი ხარ მომხრე, იქავი მე ხელით არ შევხედივარ, არავის მიძრაოსავარ. აი, გასულის მომა მიგდებს. უარ დავიწყე. არა, გასულის მომა მიგდო დრისთვის. ჩაგვერდი შაურაწყობის დამწოს. გამოდი, მე აი, ვისი ჯერ? აი, დაწყე. ასე ვისო? გასულის მომა დაიჭირეს და გამოაცხადა. 10 მიათესა. აი, ვისი ჯერ? ეხოეწები, ღმერთი არ აქვს წამთ არავის. ღმერთი არ აქვს წამთ არავის. გასავი წინუღები. წინუღები.